დღიდან პირველ კლასელთა რეგისტრაცია დაიწყო. საჯარო სკოლებში ბავშვების დარეგისტრირება ახლა უკვე ონლაინ რეჟიმშია შესაძლებელი. რეგისტრაცია სამ ეტაპად განხორციელდება. პირველი ეტაპი 19 აპრილიდან, მეორე 25 აპრილიდან 3 ივლისის ჩათვლით, ხოლო მესამე 29 ივნისიდან 5 ივლისის ჩათვლით გაგრძელდება. სკოლაში ბავშვის მიყვანა მშობელს 5 წლის ასაკიდან იმ შემთხვევაში შეუძლია, თუ მას 5 წელი 15 სექტემბრამდე შეუსრულდა. სასწავლო წლის დაწყებისთანავე განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო ყველა პირველ კლასელს საბავშვო სასწავლო კომპიუტერს გადასცემს. პირველიდან 20 აპრილის ჩათვლით რეგისტრაციას აბიტურიენტებიც გაივლიან. მაგისტრანტებისთვის კი ამ პროცედურების განხორციელება 5 აპრილიდან იქნება შესაძლებელი. ეს სისტემა დანერგილია და ამდენად არ არის ისეთი რთული, რომ ვერ მოახერხოს თქვათ მშობელმა. თუ თვითონ არ აქვს შეუძლია, თვითონ სკოლასაც თხოვოს და იქ გაიარო, შეუძლია ინტერნეტ ცენტრში მიბრძანდეს და და რეგისტრიროს მოსწავლეები, თავისი შვილები. Ну 5 წლის, ვიცით რომ 5 წლის ასაკიდან იწყება, ეს არის მშობლის სურვილი.